Kalyan მომენატრა სამშობლო და ძალიან მომენატრა თქვენ ადამიანმა რომ დააფასოს თავისი სამშობლო და თავისი ახლობლები ალბათ უცხოეთში უნდა წავიდეს იქ იგრძნობს თავისი სამშობლოს სიდიადეს სიწმიდეს აი ასე დავინახე მეც იქ ბევრი მოდიოდა ჩვენთან ქართველი ახალგაზრდობა ისინიც გრძნობენ აი ამ განსხვავებას ყველაფერმა შეჩევა იცის სიკეთებას და მოროტებამაც მომავალ შაბათს არის წმინდა ილია წინასწარმეტყველის დღესასწაული პარასკევს საღამოს იქნება ლოცვა შაბათს საზეიმო წირვა და შაბათს საღამოს საპატრიარქოში იქნება მიღება